გამარჯობა, მივესალმები ჩემს გამომწერებს, ვინც ეხლა უყურებს ამ ვიდეოს, ვინც მოგვიანებით შემოგვიერთდება და მინდოდა რა, ეს დღეები კომენტარი გამეკეთებია ქართული ოცნების კიდევ ერთ მოღალატეობრივ სვლაზე ამ კორუფციულ შახმატის დაფაზე. ეს გააკეთეს ის, რომ 6 მილიარდი დოლარის ვალი აკიდეს ქართველებს ჩვენი სახელით, რა თქმა უნდა, და ახლა იწყება ის, რომ კი ბატონო, ესენი დაიწყებენ ეგრეთ წოდებული აღმშენებლობის ქვეშ თავიანთი ბინძური საქმიანობების კეთებას. ეს ბინძური საქმიანობები არის ატკატები, მათ შორის, სხვათა შორის ეს ისე კლასიკურად გაკეთდება, რომ ამას დაკვირვებული თვალის გარდა ვერავინ ვერ შეატყობს. ეს ფული საქართველოში არ იყო, არც შემოვა, ნახევარი გადაწყდება აგერ გზაში და წავა ბიძინას ოფშორებში და დანარჩენი დაიმკვიდრებს ისევ ამათ ქართული ოცნების მხარდამჭერთა ჯანში. სხვა ეგ არ იფიქროთ თქვენ, რომ სადმე სამუშაო ადგილი შეიქმნება, სადმე რამე გაკეთდება, წარმოუდგენელია, ესაც დიდი სიცრუე და რაც მთავარია რა, ეს ეგრეთ წოდებული არაბული პაესტკები, ეს არ არის შემთხვევითი. მოგეხსენებათ თქვენ იქ რაც სკანდალები უძღოდა წინ ამ ყველაფერს, ზარქუას გულისხმობდა იქ მის მეგობარ მამაკაცს ათრეული რო ყავდათ იქ საგულაოდ ერთხელ და თან ხო გარყვნილები არიან ყველაფერთან ერთად რა, მაგრამ ნუ ეგ კიდე ცალკე უბედურება არის, რომ ეს გუნდი რას ჩადის საქართველოს სახელით და მერე ეს ეგრეთ წოდებული თითქოს აღმშენებლობის პროცესი მანდამაინც აბუ-დაბიდან რო იწყება რა. მე ძალიან მეიჭვება, რომ არაბებს რამე სიკეთე უნდოდეს ქართველებისთვის, ეხა ყველა ერთს პატივს ცემ და მიმტევებელი და რა თქმა უნდა ტოლერანტი და რა ნუ ვარ, რამდენადაც ეს ჩემ მერს აწყობს, მაგრამ ხო არსებობს რაღაცა ისტორიული სიმართლე, როდის მერე ახლა არაბებს usკდებოდა ჩვენზე სიყვარულის ბუშტი, აგერ გადახედეთ საქართველოს ისტორიას, არაბების 1, 2, 3, 4 ლაშქრობა, თბილისი ბოლო და ბოლოს მაგათ ხელში იყო ჩადებული და რა ქნეს და რა გააკეთეს და რა დონეზე შეაჩერეს ჩვენი ერის განვითარება. მე არ მინდა ეხლა ისტორიულ ნაკვეთში გადავზარდო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ისტორია თავისი ადგილი უნდა ქონდეს, მაგრამ თუ არა გაქვს ახლა წარმოდგენა შენ ისტორიაზე, ნათქვამია ესა, რომ ვინცო ისტორიასო თოფს ესვრისო, ისტორია მერე ზარბაზანს დაუქუხებსო აქეთ უკან და არა გვაქვს ჩვენ ქართველებს ის ფუფუნება ბატონებო, რომ არ გავითვალისწინოთ ჩვენი შეცდომები, სადაც არ გავითვალისწინეთ, იქ კარგი მაგას არაფერი არ მოყვა, მაგას კარგი არაფერი არ მოყვა და ნუ ცუდი ის არის, რომ კორუმპირებული ხელისუფლება გვყავს, არსად აღარ მიესვლელებათ, ეხლა კარგია, ცუდია, ესეთია, ისეთია, უცხო ქვეყნები გასაგებია, მაგრამ ასე იზოლაციაში როგორ უნდა აღმოჩნდე და აღმოაჩინო შენი მშიერი ხალხი, რომ საერთოდ არ გაგეხედებოდეს გვერდზე. რავა ყველა შენი დაქცევა, მოსპობა და განადგურება უნდა ამის დედა ვატირე, ხო? რაღაცა დონის სტანდარტს ხო შეიძლება ინარჩუნებდე და რაღაცა დონის ის გქონდეს, აა ჩემია არ მოგცემ, იმაში როა თუთაშხიაში რა. ეს ზვან ბაიაღორიშვილს რომ მოკლავს და კი არ მოკლავს და რომ მოკვდება ეს სცენარია რა. თვითონ ზვან ბაია რო კლავს იქ ხიდთან და ეს რო წაუსწრებს იმაზე რა ქვია დანაშაულზე დათა და რო ეუბნება რომ ამოიყვანეო მიცვალებულიო ქვევიდან და ჩემიაო ესო ჩემიაო არ მოგცემ. აი ეს ზუსტად ეს სიუჟეტი, აი ესე აქვთ ჩაბღაუჭებული საქართველო როგორც ფულის ტომარა იმ ზვანბაიასავით და პირდაპირ აწვებიან ბოლო ჩვენებას ბოლომდე. მათ ახლა რა ევროკავშირის ისინი ნორმატივებიდან რაღაცა ისინი განცხადებები და მოწოდებები უშველით, რომ არა შექმენით თავისუფალი გარემო, არა ჩაატარეთ არჩევნები. პირიქით, ყველა მტერია ახლა ამათთვის, ვინც ეუბნება, რომ ხელისუფლება უნდა დატოვოთ და უნდა წამოხვიდეთ მაქედან. რა ვიცი, ამაზე სხვა ბლოგები მექნება კიდე, მაგრამ შეიძლება ვიღაცის რაღაცა მოგწონდეს, არ მოგწონდეს, შენ ქვეყანაში გქონდეს სამართლებრივი სტანდარტი, მაგრამ არის რა გარკვეული სიმართლე, რომელსაც უბრალოდ ვერც მარჯვნიდან ვერ აული გვერდს და ვერც მარცხნიდან ვერ აული, იმიტომ რომ სიმართლეა რა. სანამდე სხვის დადანაშაულებას შეძლებ შენ უბედურებაში, ხო, მანამდე უნდა იცოდე, რომ შენი საზოგადოება შენ რა დონეზე მოყვება, რა დონეზე გენდობა, რა დონეზე აქვს შენი პატივისცემის სურვილი. ეხლა მოუყურებ, რომ აგერ პენსია რომ ქვეყანაში 350 ლარია და შენ აგერ ვიღაცა გორილამ. პაპუაშვილმა 7885 ლარით მოიმატა და რა იყო არის ამის ხელფასი. ხელფასი ხო, იმის გარდა კიდე ლეგალურად ხო ქონდა რაღაცა ხელფასი, რამოდენიმე ათასი, ეს რო დაიმატა. იმის გარდა კიდე არალეგალური შემოსავლები ხო აქვთ და ნუ ახლა როცა საზოგადოება მას უყურებს, ეეჭვება რა შენი პატიოსნების და შენი ხელისუფლების წესიერების და ამ შემთხვევაში არის ის რაც არის, ეხლა ვერაფერს ვერ დავამატებ, ვერაფერს ვერ გამოვაკლებ. ექცევი იზოლაციაში, მიუღებელი ხდები ყველაფრის, ჩვეულებრივი ეხლა როგორ გითხრათ, იცი, დიქტატორული სახელმწიფო არის ერთი გაგებით რა. საქართველო ჩამოყალიბდა უფრო ფინანსურ დიქტატურად, თუ რა სხვანაირად იმ დიქტატორებს მე არ შევადრე მაგას უზარმაზარი სიკეთე რომ მოქონდათ იმისთვის, რა ქვია, იმ სახელმწიფოებრივი, როგორ გითხრათ ეხლა, დოვლათისთვის რა, ესე შეიძლება ითქვას და ბიძინა პირიქით აქედან ეზიდება, არცაა ჩამოსული ქვეყანაში ფული, ისე გადის ოფშორებში და გულაობს ყველაფერი რა. ეხლა ეგაა რა, იმიტომ რომ აღარაა საზოგადოებაში ნდობა ამათ მიმართ და ამოიწურა ის რესურსი, რაზეც სუბსიდირებული სახელმწიფო უნდა იდგას, იმიტომ რომ ჩვენ ხო არაფერს არ ვაწარმოებთ, მხოლოდ ოქროს ვიღებთ მიწიდან და ვყიდით, მხოლოდ მადნეულს ვყიდით, ისიც ისეთ ქვეყნებში, აი ოფშორებთან რო აქვს კავშირი თუ არა, ეხლა ვინ დაიჭერს ჩვენთან ურთიერთობას, თუ გინდა ოქრო, თუ გინდა მწნერი გქონდეს, შენ უკვე შეფასებული ხარ როგორც შავ ხვრელად გეოპოლიტიკურ რუკაზე, საიდანაც ძალიან ცუდი რაღაცეები შეიძლება კეთდებოდეს. აი სამწუხაროდ ესეა. ჩვენ რო უყურებდით აქ მოვლენებს და იყო იმის ყვირილი, რომ პენსიონერების საქმე, ამის საქმე, კოლ-ცენტრების საქმე, იმის საქმე, ეს არ იყო შემთხვევითი ამბავი, ეს არის ჩვეულებრივი როგორ გითხრათ, კრიმინალური დაჯგუფება, რომელსაც მართავს ხელისუფლება და ყველა ოფშორი რა არის რა, ოფშორი არის ის ადგილი, სადაც უკონტროლო ზონა არის გარკვეულწილად. ცივილური სახელმწიფოებიდან არ მიდის ფინანსების გაკონტროლება, არ მიდის გარკვეული იურიდიული აქტების რატიფიკაციის ვალიდურობა, რამდენად ნორმალურია, რამდენად არ არის ნორმალური, აი ესეთი სახელმწიფო გადავიქეცით რა, სადაც შეგიძლია ნებისმიერ ადგილზე მსოფლიოში რამე ცუდი გააკეთო და საქართველოში გადმოიტანო და მისი ლეგალიზაცია მოახდინო. აი ასეთ სახელმწიფოდ შექმნეს ამათმა ქოცებმა, ნაცებიც ესენი რაცაა ახლა ქოცების საფუძველი, ეს არის ჩვეულებრივ ყველაზე იდეური ნაცები, რომლებზეც დააშენა ბიძინა ივანიშვილმა თავისი იმპერია. შევხედოთ სიმართლეს. რა თქმა უნდა, შემოაგდათ ფული და საიდან უნდა მოეტანათ ეს ფული, ახლა იმიტომ რომ დაახლოებით 1-20% ამ ფულის მოტყდება, დანარჩენი ჩამოვა აქ ამათი დიქტატურის გასაძლიერებლად, რა ბიძინა ხო არ დახარჯავს მის ფულს და 6 მილიარდი, აი 6 მილიარდიდან, აი თქვი 4 მილიარდი რო შემოვიდეს, 4 მილიარდი დოლარი სად დაიხარჯება, თქვენ რა გგონიათ, რაღაცა გაკეთდება იქ 1-2 მილიარდის, ვითომ ფასადურად და დანარჩენი ეს წავა ამათ სიბილწეების გაძლიერებაში. აი ესე არის ეს ფული დაანგარიშებული. აბა ნორმალურად რო ვილაპარაკოთ რა და რო შეეკითხო ამათ ინფრასტრუქტურა ყვავის და ასულია ეგე რაღაცა ჰაერში და რაღაცა რა ინფრასტრუქტურის გამართულობაზეა ლაპარაკი, გუშინ თბილისში ანგელოზივით 8 წლის ბიჭი მე უკაცრავად რომ მერვე კლასელი ბიჭი მოკვდა, იმიტომ რომ ღია ჭაში ჩავარდა. და არცა და არც გაფრთხილების ნიშანია, არც თავი შეიკავე გადასვლიდან რა 1000 ბარიერია, ხო, იყოს ან კონტროლის გარეშე დარჩენილი ესეთი ღია ტრანშეები რა, რომელშიც შეიძლება მერვე კლასელი კი არა, უფრო ზრდასრული ადამიანი ჩავარდეს და მოკვდეს რა. ხნიერი ადამიანი და გადაურჩებოდა. მიუხედავად იმისა, რომ ბევრს ცდილობდნენ მისი თანაკლასელები, მისი თანატოლები, ვერ მოახერხეს ამ ბავშვის დახმარება და დაიღუპა. ესა სიმართლე. ეს კალაძე, რავი, არ ვიცი ახლა მე არ მეყოფა სიტყვები ეს უსინდისო ტიპი ულანძღო, ხო, სააკაშვილის უკანალიდანაა თავი და ბოლო გამოსული, ბოლოს და ბოლოს ვიდეოკადრები არის ტრაქში როგორ უძლება და იქ ისეთი სამხედრო ჯილდოები აქვს მიღებული, მაგას ეხლა, რავი, სამოქალაქო პირი წესით რო ვერ უნდა იღებდეს, მაგრამ მიშა აძლევდა და ესეც ღებულობდა რა, რა ენაღვლებოდა გმირი იყო. ხო და აი არ უნდა დამთავრდეს ესეთი უპასუხისმგებლობა, ამას წინათ აგერ შავდრევნის თემაზე ანგელოზივით ბავშვი მოკვდა, ანგელოზივით ბავშვი ის მარიტა ხო? შეხედეთ. და ერთი კიდე გადაარჩინა თვითონ, ვინც იყო რა თანამშრომელი იქა და მეორე შემთხვევაში აგერ არ გაამართლა და დაიღუპა რა. აი ეგაა სიმართლე, ეგაა უბედურება. გმადლობთ ვინც მიყურებთ თქვენ ჯერი. გამოიწერეთ ჩემი თხოვნა იქნება, გამოიწერეთ, გააზიარეთ ეს ყველაფერი და ასეთი ადამიანი ეხლა ასეთი ქალაქის მერი ჩარბის იმაში, რა ქვია, ბათუმში და იქ რო შეხედავ, ჩვეულებრივი დებილია რა ბათუმის მერი. მაგის გვარის სახე, გვარის ხსენებაც არ მინდა რა, იდიოტი და ახლა ის აქვს, იმიჯი აქვს შეცვლილი, ახლა თურმე დიდი თმები არა აქვს კალაძეს, ახლა თმები გადაიხოტრა რა. სუპერ ხიპნოი ბიჭუნა არის რა, ზეკია. და მე მიკროფონი დაუკავებია ხელში, ახლა თურმე ინფლუენსერიც არის, გამიგე? ხო და ეუბნება როგორი ბედნიერია თურმე რომ ამხელა ინვესტიცია მოდის საქართველოში, რამხელა სიცრუე, რამხელა სიყალბე. მოიწონეთ, გააზიარეთ, ძალიან გთხოვთ, რომ აქტუალურობა ქონდეს ამ ყველაფერს, გამოიწერეთ კიდე ეს არხი. ხო და აი დგამენ რაღაცა თეატრებს და სისულელე რა, რაღაცა გულის ამრევი რა. უკაცრავად მე ვერავის ვერ ჩავრთავ ეხლა ჩემ პირდაპირ ეთერში. აი ეს არის გულისათქენი, რომ აი თურმე აგერ ერთი მერი თბილისის მერი და მეორე ბათუმის მერი და ესენი პრეზენტაციას უკეთებენ ქართულ ხალხს, აი რამხელა რაღაცა გაკეთდა აგერ არაბეთის გაერთიანებული რესპუბლიკებიდან და რა ბედნიერი უნდა ვიყოთ ჩვენ თურმე ბურჯ ხალიფა განათდა საქართველოს დროშების ფერში. ყველა მიცის ეს, ისეთი კორუფციული გარემო არის იქ, ფეშკაშობა მოსულია. შენ ფული გაანაწილე იმ ქვეყნებში, თორე თუ გინდა ასოს და პენს დაახატავენ იმ ბურჯ ხალიფას, პრობლემა კი არ არის ეს. მაგი არანაირი პრობლემა არ არის რა. გულის ამრევი და ამატერიალური სახე არის ის, რაც ზარქუამ გააკეთა და სხვათა შორის უნდა ითქვას სიმართლე, იქ კანონი გაცილებით კანონობს ვიდრე საქართველოში. მიუხედავად იმისა, რომ ბევრმა შეიძლება თქვას, აი არაბეთია, ეს არის მუსულმანური ყაიდის ქვეყანა, რომელიც იდეოლოგიურად არის განვითარებული და იმაშია და თავსებადობაშია აღმოსავლურ სამართალთან. ძალიან სკრუპულოზულად უყურებენ ამ ყველაფერს და გადაახდევი ეს კიდევაც ჯარიმები, არავის არ უთქვია, იქ შენმა პრემიერმა აქედან 6 მილიარდი უნდა გაიტანოს, სად გადი და შენ ფული არ უნდა დატოვო. არაბეთში თუ ვინმე დებს რამეს, უნდა დადოს ჯერ რა, ეს არის სახელმწიფო, ეს არაბული სახელმწიფოები, რომლებიც ამ აღებ-მიცემობის და ვაჭრობის ამბავში არიან ძალიან გაქნილები. მაგრამ თქვენ აქ არ უნდა გავიწყდეთ ერთი რაღაცა რა, აი ეხლა რაც კეთდება, რასაც აკეთებს ბიძინა ივანიშვილის მანქურთი რეჟიმი, ხო? ეს არის ჩვეულებრივი მიხეილ სააკაშვილის წამოწყებული საქმე. გახსოვთ თქვენ ალბათ ლაზიკის პროექტები და ისინი რო ქონდა რაღაცა რა და სხვათა შორის სიმართლე უნდა ითქვას, რომ ბიძინა ივანიშვილოლოგები და მაშინ ესენი ხელისუფლებაში რომ მოდიოდნენ, მაგრად ლანძღავდნენ ამის გულისთვის, რომ სად არისო ამ პროექტების ფულიო, კაცო, რაცა გვაქვს აშენებულიო, იმისთვის მოგვავლევიან ნეტავები. აი იმას იმიტომ კი არ ვამბობ, რომ ქვეყანაში არ უნდა გაკეთდეს არაფერი და არ უნდა შეიქმნას არაფერი, მაგრამ როდესაც ამის უკან არის ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი, რომელსაც პასუხი არ ეცემა, არ შეიძლება გაეცეს, იმიტომ აქ არც აქამდე არ გაცემია, ხო? თავისთავად რა, მოსახლეობა შენი იცლება და 2,800,000 გაყრილი კაცი გყავს და რაღაცა გიგანტურ პროექტებს იმაშვები და ამას გავაკეთებ და იმას გავაკეთებ და აგერ სააკაშვილის რო გეკითხა თურმე ბათუმში ისეთი ინსტიტუტი უნდა გაეკეთებია თურმე იმაზე მე 37 სართულზე კარუსელებით უნდა ეკატავათ, ყავა უნდა დაელიათ და იქ უნდა რაღაცა სისულელეები, მარაზმატიკა რა, კოსმიური გეგმები, რომელიც არანაირად ჩვენთან რეალობაში არ არის, არც უხდება ქართველ ერს, არც რო იყოს მისი განხორციელების რეალური საშუალება არ იქნებოდა რა ეს რელევანტური და არც სხვათა შორის აი ესენი რასაც აკეთებენ ახლა იმის გზის გაგრძელება ოღონდ შემოუარეს, დიდი ტრანშია გააკეთეს და შემოუარეს ამ ყველაფერს და ისე აკეთებენ, გვერდიდან აკეთებენ ამ სიჩათლახეს. ეხლა როგორც გინდათ თქვენ ისე გამიგეთ, როგორც გინდათ ეს პროცესი ისე დაინახეთ, მაგრამ ფაქტი ხო ფაქტია. ამ ფაქტს ხო ვერავინ ვერ გაექცევა, რომ ბიძინა ივანიშვილი მიდის სააკაშვილის გზაზე. და ზუსტად ეს ის არის ის არაბული სოფლების და იმის გაშენება რო ქონდა დაგეგმილი ბიძინა ივანიშვილს, სააკაშვილს ანალოგიურს აკეთებს სხვათა შორის ეს ნაბიჭვარიც უნდა ითქვას ბიძინა ივანიშვილი. მე ინფორმაცია მქონდა გავაჟღერე კიდევაც, რომ. შემოგარენში, თბილისის შემოგარენში დაიწყო უკვე მოსახლეობის აყრა. მათ შორის ეს ინფორმაცია მივიღე ორი ისეთი წყაროდან, აბსოლუტურად დამოუკიდებელი წყაროდან, საერთოდ არ იცნობენ ისინი ერთმანეთს და მათ შორის ადამიანები, რომლებიც უშუალოდ განიცდიან კაცო ამას, რა ცნობაზეა და ინფორმაციის სისწორეზეა საუბარი, უშუალოდ იქ ცხოვრობენ და უშუალოდ უნკრევენ სახლებს. პირველი ლოკაცია იყო აი ეს ნაგავსაყრელი, სადაც თავისთვის ააშენეს ამ გაჭირვებულებმა სახლები, გახსოვთ ალბათ თქვენ ხო რა ამბავი იყო მაგ ყველაფერზე, კალაძე რომ მიადგა დასანგრევად რა. და მერე წინასაარჩევნოდ ეს ყველაფერი შეაჩერეს, რა შეაწყობდათ რა ამხელა უკმაყოფილება და ეს სულელებიც ესენი რა, ეს მოსახლეობა კი არ უნდა ვლაპარაკობდე მათზე ასე, მაგრამ არ არის რა, როცა იცი რო შენმა ხელისუფლებამ ნაგავსაყრელზე მიგათრია და მიგაბა ყურით და იქაც კი გინგრევს სახლს და კარს და მაინც არ ყოფნის ერთიანობა, რომ რეზისტენცია გაუციო ამ უსამართლობას, ხო, არ გეწყინოს, მაგრამ სულელი ხარ რა, სხვა მეტი არაფერი. და გაჩერდნენ რა ამ წინასაარჩევნოდ, მოდით ხმას არ ამოვიღებთ, შეპირება აქვს ქალაქის მერიას, შეპირებულა ყოფილა თურმე ქალაქის მერია, რომ ამ სახლებს იქ დაუტოვებს. აი შეპირება ისევ თუთაშხია მახსენდება რა, ეს არ იყოს რა ქვია, მეფის ნაცვალი სიგელს რომ ისცემს, პატიების სიგელს თუთაშხიას და ამასო რა უყოთო მერე დათას რო გალახავენ იმაში რა ქვია ფარდულში იქ და ქირია რო ამას რა უყოთო ამ ფურცელს. დათა რო ეუბნება მე მეფის ნაცვლის ისა მაქო რა ქვია პატიების სიგელი მაგასო დააფურთხე და გაიკარი უკან გავაზეო. აი ესე მოექცნენ, ესე მიაფურთხებიეს ამ ეგრეთ წოდებულ სიგელს პატიებისას და იმას რო არ დაუგრევდნენ იმ სახლებს და მიაკრევიეს უკან ტრაქზე. ყველას მიუვიდა წერტილი, რომ წერილი ერთი და იგივე შინაარსის, რომ დაცადეთ თქვენი სახლები და დიდი ნახვი გააკეთეთ აქედან, აქ უნდა მოვიდეს თბილისის მერია და დაანგრიოს ეს ეგრეთ წოდებული ხუხულები. აი რა იყო. ახლა მეორე ვარიანტი რა იყო და რატო რა კავშირშია ეს არაბებთან, მაგას ვამბობ ზუსტად. სხვათა შორის თბილისის ზღვაზე იყო რა ესეთი გაჭირვებული ადამიანები, რომლებსაც ასევე ჰქონდათ რა აშენებული სახლები და ანალოგიურად დაიწყეს მისი დანგრევა და იმიტომ გაყიდულია მთელი მიწები უკვე არაბებზე. გეუბნებით ეს არ არის ჩვეულებრივი მომენტი, მე აი კიდევ ერთხელ ვთქვი, არც ერთი ერის დამცირებას არ ვაპირებ. სხვათა შორის არაბებს ვიცნობ, მე ზოგიერთთან ვმეგობრობ კიდევაც, ვიცი მათი ხასიათი. მინდა ვთქვა, რომ ძალიან შრომისმოყვარე ადამიანები არიან და უამრავი ადამიანი პატიოსანი ადამიანია, სხვათა შორის კი, რა თქმა უნდა, რელიგიური თავისი სულიერი მწამსის მიხედვით, მაგრამ არ მოგპარავს, არ იმაიმუნებს, აქვთ თავისი ეგრეთ წოდებული კლანები, რომლებიც ძალიან სერიოზულად და დაყრდნობილი ურთიერთ ემპათიაზე. და ნუ ცოტა ხანში ისინი თუ სადმე მიეცათ იმის საშუალება, რომ დამკვიდრდნენ, ქმნიან ეგრეთ წოდებულ სოციუმებს. ხო, აი ეს მოიტანა ბიძინა ივანიშვილმა, ამის გაკეთებას აპირებდა მიხეილ სააკაშვილი და დღეს ვიღებთ იმას, რასაც ვიღებთ და ეს არავის ბრალი არ არის ჩვენს გარდა. აი ეხლა ხელს რო ართმევს არაბეთში ვიღაცა ეს პრინც ღმერთმა გაუმარჯოს, კაცო, ღმერთმა იმ კაცთან რა გვინდა, რას ვერ სჭირთ. იმას გაწყობილი ქვეყანა, გაწყობილი სახალიფო იქ და ჩადიხარ შენ და ედენები ტრაქში, იმიტომ რომ შენ არ გინდა, შენ ერთადერთი რაც არ გინდა, არ გინდა რომ შენი ქმედებები იყოს გამჭვირვალე, გამიგე? და ვერც იქნება გამჭვირვალე, იმიტომ რომ შენ თვითონ არა ხარ გამჭვირვალე, შენ არ გინდა რომ გამჭვირვალედ საქმე აკეთო. თორე ახლა რაც არ უნდა მიუღებელი იყოს შენთვის ევროკავშირი და ევროპის სისტემა, გამიგე? იმას ვერ უარყოფ, რომ ევროკავშირის წევრ ქვეყნებში პენსია, ხელფასი არის ღირსეული, ნამდვილად ღირსეულია. შეიძლება ევროპელს რო შეეკითხო, რომ რამდენად ღირსეულია შენთვის ეს ყველაფერი, თქვას, რომ არ ყოფნის, მაგრამ გარკვეულწილად ის ენდობა თავის სახელმწიფოს, თუ სრულიად არ ენდობა, და აქ იმის განცდა, რომ ხვალდაზე გაი რო რაღაცა რა უნდა გააკეთოს, რომ მას არ მიუწიოს ტოტალურ ემპათია იმაში ყოფნა, რა ქვია, ჩავარდნა და ვაიმე რა მეშველება და ჯობია ახლა თავი ხო არ ჩამოვიხრჩო, როგორი იქნება ხვალინდელი დღე. ჩვენთან შედარებით გენაცვალე რა, ევროპის ქვეყნები არიან კოსმიურ სიმაღლეზე განვითარებით, სოციალური განვითარებით და რა თქმა უნდა შეგნებითი განვითარებითაც რა. აი ეხლა ეგერ ქალბატონი მეუბნება უსახველო და მაიკო ქვია პეპლებში და გულებში. უსამშრომლო შენ რა გაგიკეთებია ბოღმის მეც. არაფერს ანთხევ. აი ახლა და მაიკო მოშარდა ეს აზრი და შემდეგ მაიკო გაჩუმდება. ესა უშიშროების ნარატივი ახლა რა უნდა უთხრა მე? 40 წლის კაცი ვარ და თუ რამე იყო საქართველოში ჩვეულებრივ რიგით სოციალური ფენის წარმომადგენელს რო უნდა გაეკეთებია, გავაკეთე. დავამთავრე უნივერსიტეტი უფასოდ ერთი, მერე დავამთავრე სამხედრო აკადემია, მერე მანამდე სამხედრო სკოლაში ვისწავლე, შემდეგ სამხედრო კათედრა გავიარე, მერე 8 წელიწადი ვიმსახურე, მერე 2008 წლის ომში ვიყავი და სისტემებს ვერ შევეგუე. ჯერ ახალაიების რეჟიმმა გამომიშვა, მერე თინა ხიდაშვილის რეჟიმმა გამომიშვა სამსახურიდან, იმიტომ რომ კორუფცია და სიმამაძაღლი არ მომწონდა და რა ვქნათ ეხლა? რა ვქნათ? მაიკო, უზრდელი ხარო. ნანუკა შოუზე გადართე გენაცვალე და დიდ ზრდილობას იქ მიიღებ. რაც შეეხება ბოღმას, სიმართლის თქმა არ არის ბოღმა. იცით რა არის ბოღმა? 300 ლარს რო იღებ ამ კომენტარის დაწერაში, იმიტომ რომ ხვალ და ზეგ მესამე და მეოთხე ადამიანმა წაიკითხოს ეს ყველაფერი მარტო იმიტომ რომ მას გაუჩნდეს ეჭვი, აი ეს არის ბოღმა. და ცუდად აღებული ფული თორე ხვალ და ზეგ არ ვიცი ახლა შენ საერთოდ შეიძლება შვილის ყოლას არ აპირებ, მაგრამ ჩვენ ვისაც შვილები გვყავს და ვინც განვიცდით ჩვენი ქვეყნის მომავალზე, ჩვენ არ გვინდა ფესვი რომ დავკარგოთ. და ვიცით რას ნიშნავს ემიგრაცია შენგან განსხვავებით, ხო? და გაგვივლია ეს ყველაფერი. ჩვენ გვინდა რომ ჩვენი სამშობლო გვქონდეს. ჩვენ გვინდა რომ დავბრუნდეთ 2008 წლის შემდეგ გაცილებით იმატა ემიგრანტებმა საქართველოდან და რა ყოფას გადიან თუ რა გონიათ თქვენ რომელიმე პოლიტიკოსის შვილივით გაიარეს გაჭირვებული ემიგრანტების შვილებმა აქ ყველაფერი. შენ რამდენს იღებო? აი ხა რა ვქნა, როგორ დავაგინო რა, რომ მაშინ ჩემსა და შენ შორის რა. აი ეს რამდენს ვიღებ? მაშინ ასე გეტყვი რა, თუ შენ არ ნახო ჩემი აღებული ფულით ნაყიდი ქონება, არა მარტო საქართველოში, ჩემო კარგო, ან სახლი, ან მანქანა, ან რა ვიცი, ნებისმიერი ხელა, ან ოქრო მაქვს სადმე მიწები მიყიდია თუ რა მიყიდია, აი იმდენი შენი დედას შევთხარე პირში. შენ თუ ეს ვერ ნახო და ვერ გამოიტანო და ვერ დაუდო ამ ხალხს წინ. და ამას რო გეუბნები შენ ვეუბნები უშიშროების სამსახურს რა. ერთადერთი რაც კულახქილად გეუბნებით ამას, რაც მე მეკუთვნოდა კონტრაქტის მიხედვით ჯარში რომ მსახურობდი, ეს იყო 45 კვადრატი ბინა სამხედრო ქალაქში და ისიც რა თქმა უნდა რომ ახალაიების და მის სისტემას რო ვერ შევეგუე, რო გამომიშვეს შეიარაღებული ძალებიდან, ის ბინა არც კი მიმიღია, ისე ჩამომართვეს. ხო და დღეს იმ ადგილებზე სამხედრო ქალაქი რო ქვია, გაშენებულია ეგრეთ წოდებული საროსკიპოები, გაშენებულია ზოგს მანქანებში აქვს გადაცვლილი თავდაცვის სამინისტროდან ის ადგილები და ასე შემდეგ. მე არავისი არაფერი არ გამაჩნია, არაფერი არ მაქვს, მე ახლა ვერ ავყვები ამ მეძავის გაზრდილს და მეძავის შვილს. აქ ძალიან ბევრი მეძავი შეიძლება დადიოდეს. უბრალოდ ეს კომენტარიც იმიტომ გაუპასუხე ამას, რომ იქ ილუზია არ შეექმნათ, რომ არა მაქვს რა ქვია რეაქცია იმ უსამართლობაზე და უსინდისობაზე, რასაც ესენი აკეთებენ. არ სიამოვნებს ეხლა ამ ტიპს ყველაფერი, ნაცებს დაგიძახებენ ნაცი ხარ. სადა ვერ ნაცი ვარ, მთელი ცხოვრება ნაციონალურ მოძრაობას ვერკინები და ვებრძვი. ქართველი თუ ხარ, ნაცი ხარ. ქოცების ნარატივი ეს არის. და ნაცები ამ შემთხვევაში ყველა აწყობთ თუ მაგათთან გაიგივდება. წაგებული დამარცხებული დედამოტყუნი ძალა არის და თუ გინდა მტრები რო იყვნენ მაგის იდეოლოგიური, იმათ დააბრალე ნაცობა მთავარია მაგათი რიგები შეავსონ. მეც კი არ აკეთებდა სააკაშვილს. სააკაშვილის იდეა იყო საქართველოს დაცლა ქართველებიდან. ანალოგიურია ბიძინას იდეაც. და როდესაც ქართველები განიცლებიან, რა უკვე მიდის ეს პროცესი, იმიტომ რომ საქართველოში რიცხოვნებით მეორეგვარი იცით თქვენ რომელი გვარია? ღმერთმა ამრავლოთ ისინი, მაგრამ არა საქართველოს ტერიტორიაზე. მამედოვები არიან. მე მეგობარი მყავს მამედოვი, საოცარი ბიჭია. როგორ შეიძლება ესეთი კაცი არ დააფასო? საწინააღმდეგო კი არა მაქვს ამ გვართან, მაგრამ ბიჭო გამრავლდით ამის დედა ვატირე აზერბაიჯანში. საქართველოში უნდა გამრავლდეს ქართული გვარები. ეს ნორმალურია, მეორე გვარი უნდა იყოს ქართული გვარი რა. ეს არის ძალიან მტკივნეული თემა, თორე მე პირადად ქართულად ვის მოვიაზრებ, იცი, პირდაპირ გეტყვით რა. აბსოლუტურად ჩემთვის მნიშვნელობა არა აქვს იმას, რომ აი მაგალითად ეროვნული ეთნიკური კუთხით ქართულ საქმეს ვინც აკეთებს, ქართული იდეოლოგიისთვის, ქართული ენისთვის ვინც მუშაობს, ჩემთვის ის არის ყველაზე დიდი ქართველი რა. არაფერი ჩემო კარგვა გწერენ მამედოვმა რა დაგიშავა, არაფერი არ დამიშავა მამედოვმა. უბრალოდ რა არის, იცით? ეს არის გარკვეული ლაკმუსის ქაღალდი, მაჩვენებელი არა ეროვნული პოლიტიკის, რო ქვეყანაში არ მუშაობს ეროვნული ინსტიტუტები. დღეს მამედოვი იქნება საქართველოში მეორე გვარი, ხვალ აზეროვი იქნება პირველი გვარი. და შენ თვითონ ახლა თუ ამ ჯიშის წარმომადგენელი არა ხარ, წესით ასეთი რაღაცა არ უნდა, იმიტომ სახეცვლილებას იწვევს ჩვენ ერში ეს ყველაფერი. და ჩვენ აბორიგენი მოსახლეობა აღარ დავრჩებით იქ. და მაშინ საქართველოს დავარქვათ აზერბაიჯანი, დავარქვათ სასომხეთი, დავარქვათ რუსეთი. ხო, დიდი სურვილი კი აქვთ ისე, თურქეთი დავარქვათ. ოღლები ვიყოთ, ნუ ვიქნებით ჩვილები, მძვეები, გვარებზე ნუ დამთავრდება ამაზე რა. იმიტომ ჩვენი ერის არსებობა ნიშნავს ჩვენი ადათ-წესების ცხოველ შენარჩუნებას ჩვენს ტერიტორიაზე. ეს ამის ვალდებულება გაგვაჩნია, ჩვენ სახელმწიფოს ამის ვალდებულება გააჩნია. თორე ის კი არ არის ჩვენი არსი, რომ ვინმეს ვებრძოლოთ. უკაცრავად ვერ დავიმატებ ვერავის. პირველი ადამიანი ხარ ყველა სექტორში რომ აფიქსირებ თქვენს აზრს. მე ვერ დაგეთანხმები თქვენ რომ ყველა სექტორში ვაფიქსირებ ჩემ აზრს, მაგრამ მე მაქვს უბრალოდ შეხედულებები, სამოქალაქო შეხედულებები. ჩემ პროფესიული შეხედულებები შეიძლება მქონდეს თავდაცვის და უსაფრთხოების კუთხით, სამოქალაქო აქტივობის კუთხით, კი, რა თქმა უნდა, მე ეკონომიკის კუთხით რა უნდა ვილაპარაკო. მე არა მაქვს ეკონომიკური განათლება, მაგრამ მდგომარეობა მაჩვენებელია იმისი, რომ ამაზე მქონდეს ჩემი პოზიცია. თორე მე რო დავდგე იქ და ეკონომიკის საკითხებში სიღრმისეულად, არა, მე უნდა მოგატყუოთ თქვენ. მაგრამ მყავს მეგობრები, რომლებიც ამ სფეროს სპეციალისტები არიან და მე როგორც ჩვეულებრივი ადამიანი უწევ მათ ოპონირებას, როგორც თქვენ დასვამდით, ისე უბრალო შეკითხვებს. მათ აქვთ სერიოზული მეცნიერული და რეალური მოტივები გაშალონ ეს თემა. მე თუ მკითხავთ, ხო, ეს მე ყველანაირ ომს იგებს ეკონომიკა. ჯალისკაცმაც რო იომოს, არ არის ეს აუცილებელი რა, მითო ქვია იმას თავდაცვის სამინისტრო თუ რა ერქმეოდა თავდასხმის სამინისტრო მაშინ. თავდაცვის სამინისტრო, იმიტომ სახელმწიფოს აქვს კონცეფცია, ის არავის არ უნდა ესხმოდეს თავზე. აღარ არის ის დრო ჩვენ ეპოქაში იყო კონკისტადორი, ხო? თავი უნდა დაიცვა. ეხლა გეოპოლიტიკურ ქვეყნებზე მე არაფერს არ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ იმათ თავიანთი მიზნები აქვთ. ერთი რეზი ვიღაცა, არ ვიცი, მაჩარაშვილი რეზი, ბიჭო, ფულს არ ვიღებო, აბა რამ გაგაბოროტა ასე ყველას რო აგინებ, ტროლი ხარ ძმა თან მაგარი ბოროტი ხარ. აი ეხა ეს ყლე არის რა. მოდი რეზი კიდე ერთ რაღაცას გეტყვი. აი შენ დედა შევეცი, ჩემს მიერ აღებული ფულით ნაყიდი ქონება თუ არ გამოამზეურო შენ ან მანქანა ან სახლი ან რა ვიცი კიდე ამაზე მეტი რა გითხრა რეზი. ა რეზი. წადი და ნეზვი. აი ესენი არიან გნიდები რა. აი ესეთები გამოჩნდებიან და მოწმენდილ ცაზე გეტყვიან, რომ ბომბეიდან იმამდე გვირაბი გაქვს გათხრილი და დავაი. ზოგადად ესეთი პოლიტიკა მაქვს, ამათ არ უნდა უპასუხო არანაირ შემთხვევაში, იმიტომ რომ არ ღირს რა ამათზე დრო დახარჯო, მაგრამ აი ხო არის კატეგორია, რომელიც გარკვეულწილად ეფიქრობს, აუ ეს ის არ არის ფული რო აქ აღებული და იმას ქნა, აი იქ წავიდა, აქ წამოვიდა, აქ რა ქნა, რა სად წავედი, რა გავაკეთე. ბევრმა არ იცის ეს, მაგრამ ჩემი ქვეყნიდან არც არასდროს არ წავიდოდი, არსად რო სამკვდრო სასიცოცხლო ომში არ ყოფილიყავი ქოცებთან რა, თავს არ დამსხმოდნენ და რა ვიცი მე უკრიდან კასტეტი მგლიჯეს, წინიდან ლამის ნახევარი თვალბუდი ამომიგდეს, ამომთხარეს თავისი ჟურნალისტებით, შალვა რამიშვილის ჟურნალისტებით და იქ თავისი ეგრეთ წოდებული ადვოკატებით და ვინ არ იყო გადამღებით, ვიდეო ოპერატორით და მსახიობებით უნდოდათ ჩემი. პროვოცირება და რა ძალადობა, რა ძალადობაზეა ლაპარაკი საქართველოში რაც ხდება, ჩემი ძალადობა რა მოსატანია იმასთან. ოფიციალურად პროკურატურის მიერ ვიყავი აღიარებული დაზარალებულად. მერე რა, თუთაშხიაში როა დააფურთხე მაქაღალდს და გაიწეპე უკან გავაზიო, ესეთი რაღაცა აღმოჩნდა ზუსტად ჩემზე რო იძალადეს და ბევრი გაჩუმდა, სახელმწიფომ რო იძალადა და გაჩუმდა. დღეს მითო ჭირს შავს თუ თეთრს თუ ყვითელს აი ეს ამბავი, თორე ჩვენ რო იმის ემპათია გქონდეს, რომ ბიჭო, თუ ვინმესი რამე არ მოგწონს ამ ქვეყანაში არსებობს კანონი და მიდი და გაარკვიე, ხო? და კანონით რო ირკვევოდეს ესეთი რაღაცეები რა, ვისაც რამე არ მოგწონს, ხო? ელემენტარულს გეტყვით რა, რატო არ არის ქვეყანაში აღდგენილი ცივის წამების მუხლი? თუ ვინმეს მე ცივს ვწამებ, თუ ვინმეს რაღაცას ვიგონებ, ხო? ვამბობდი, რომ თავდაცვის მინისტრი არის სერიოზული კორუმპატორი, იზორია. ვამბობდი, რომ შინაგან საქმეთა მინისტრი არის უსინდისო კაცი, ამის გამო არასახელმწიფოებრივი მიდგომები აქვს. ზოგადად აზიანებს რა საზოგადოებას ვამბობდი, ხო? თუ კანონი იარსებებდა იმის შესახებ, რომ შენ ვინმეს დეзинფორმაციას ვრცელებ, შენ ვინმეს აყენებს შეურაცხყოფას, დისკრედიტაციას აკეთებ ადამიანისას, ხო? და დაეკისრებოდა მას სისხლის სამართლებრივად მუხლი და 4 წელს რო დაჯდებოდა ციხეში, მერე აღარ გაუშინდებოდა ამას ნებისმიერს იმის სურვილი, რომ უსამართლოდ ვიღაცაზე რაღაცა ეთქვა და ექნა. აი აიღეთ აგერ საფრანგეთი, ცირის წამების გულისთვის ჩვეულებრივ ციხეს მოგახტევიებენ. იმიტომ რომ ვერავის ვერაფერს ვერ დააბრალებ. და სიმართლის თქმა არ არის ეს გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა. უნდა იცოდე არგუმენტირებული იყო იმ სიმართლეში, რასაც ლაპარაკობ. ეს არის ჩემო კარგო, მეტი არაფერი არ არის. აბა გახარიას რო უსვამ შეკითხვას, რომ საიდან შენ პრემიერ-მინისტრს 1 მილიონი ევრო უცხო ქვეყანაში სახლი რო გეყიდა შენი შვილისთვის, გადაგეყვანა იქ და პანსიონატში რო ასწავლი, არარეზიდენტ იმ ქვეყანაში, რომლის რეზიდენტიც არ არის შენი შვილი რა და არანაირ სოციალურ ბენეფიტს არ ღებულობს. საიდან ამდენი ფული? შენ იყავი ქვეყნის პრემიერი და შინაგან საქმეთა მინისტრი, სადაც 250 ლარი იყო პენსია და სადაც პოლიტიკური დევნა ხდებოდა ხალხის და ციხეში გამოკეტე უამრავი პატიოსანი ადამიანი. შენ შინაგან საქმეთა მინისტრი. ამ შეკითხვის დასმა არ არის ვინმესთვის დისკრედიტაცია. კაცი თვითონ ამბობს პრემიერი რო ვიყავიო და რაღაცა მივდიოდიო, მახვედრებდნენ ხალხსო, რომლებიცო ტრაკს მილოკავდნენო. და მერე უკვე რო აღარ ვიყავი პრემიერი, მერე აღარ მახვედრებდნენ ამ ხალხს, მერე რადიკალურ ხალხს მახვედრებდნენ. და მე ვიყავი პრემიერიო, რო შემეკითხნენ რა იყო ზეთისფასი, მე არ ვიცოდი და შემრცხვაო. ერთადერთი რაღაც რაც აღიარა გახარიამ, აღიარა ეს, რომ მის ქვეყანაში სოციალური პოლიტიკა არ იცოდა როგორი იყო. და ამ დროს პრემიერად რო იყო, იცოცხლე, მიდი უბერე. და გაყიდა ეს რაჭის მხარე და ტყეები და ისინი იჯარით გადასცა მეზობელ ქვეყნებს მრავალი ათწლეულით. და გახსოვთ თქვენ რა ამბები იყო ჰესების აშენება და ნახევარდასავლეთის ჩაძირვა უნდოდათ. ეს არის ჩემო კარგებო ჩვენი ცოდვები და ჩვენი ტკივილი და რას გააკეთებს ის 6 მილიარდი ამ ქვეყანაში რო შევა, მე თქვენ ვერ გეტყვით. ეს არის ძალიან სერიოზული საკითხი, ეს სათამაშო საკითხი კი არ არის კაცო. არც ერთი, აი ამას წინათ ეხლა მე ვესაუბრე მეგობარს რა. ეროვნული იდეების კაცია და კიდე იქ გონია თავი და წარმოუდგენია რა, რომ მერაბის და ზვიადის ეპოქაში რო ახალგაზრდები იყვნენ და საზოგადოება ტრიალებდა, ისეთები ტრიალებს და უნივერსიტეტში მივედიო, მე მითხრა, მინდოდაო რა, საუბარიო ახალგაზრდებთან, რომ გამოვიდა მე სტუდენტი მეგონაო, ჭიპახდილი ცხვირში ხუთი საყურე გაყრილი, ხო, ბევრი იტყვის ეს გიკვირს მაგ ცხოვრობ ჩაცმის და გამოხატვის და არ მიკვირს. მაგრამ მე იმის მონათხრობს გეუბნებით რა. და მგონია ეხლა ჭიპის ღარი მოუჩანსო და ქვევით საშოსთავიო და მგონია ეხლა სტუდენტი არის თურმე ეს ლექტორი ყოფილაო რა. მე უთხარიო რომ მე ბოდიშით შემეშალაო სხვა მე მეგონა საროსკიპოში მოხვდიო რა. აი ეს არის. მე არ ვიცი ვისი გამოფხიზლება უნდათ საქართველოში, თუ ვინმე გამოსაფხიზლებელია, დიდი ხნის გამოფხიზლებულია უკვე. ამას წინათ გავიგე, რომ ყვარყვარე თუთაბერი ამოუღიათ საგანმანათლებლო სისტემიდან და ჩემი ეფემერა გალაქტიონის კიდე და მთელი რიგი ბახტრიონი ამოუღიათ ვაჟასი და რა ვიცი ხა მიდის არასწორი არაქართული პოლიტიკა კაცო. არაბს რა უნდა დავაბრალო მე იმ არაბს? რა მინდა არაბთან, ქართველი აგე რა, ქართველი გიკეთებს ამას. კი, ვიღაცა აზრის თავზე ვიღაცის დავალებით აკეთებს, მაგრამ ხო ამას შენი თანამემამულე აკეთებს, მაჰატმა განდის თქმის არ იყოს ეს არა ქვია. ოკუპანტის გამოზრდილი შენი თანამემამულეზე მეტი საზიზღარი ოკუპანტი არ არსებობს რო ანუ ეგ არის, რამდენია ესეთი. შეხედეთ რა, გულახდილად გეუბნებით, აი მე ის სურათი ვნახე ახლა ამ წუთას ვერ ვაკეთებ მაგის პრეზენტაციას, მაგრამ შეგიძლია ჩაწეროთ. ეს ჩიჩილაკა ჩასული იქ არაბთა გაერთიანებულ სახელმწიფოებში. ხელს არ თმებს არაბს და იმის ნაციონალური ფორმით არის წარმოდგენილი, რო შევხედე, ის არაბი უფრო მეგონა ქართველი, ვიდრე ეს კავდა ქართველს რა. ეგ ბატონი ამბობს, რომ არაბებზე, ირანელებზე და 1000 რჯულის ხალხზეა გადაყიდული. მე ერთ რაღაცას გეტყვით ჩემო კარგო. ქალბატონო ანა. რა არის იცით? სინამდვილე რო ვთქვათ, ხო? იმ არაბებს და ირანელებს იმხელა კულტურა აქვთ და გააჩნიათ, ხო? ჩვენგან განსხვავებით უკვე ჩვენ იმის ლანდიც არ დავრჩით, რაც ვიყავით, კაცო. არ დავრჩით, იმიტომ ხა რეალურად რო შევხედოთ, რა, ჩვენი ისტორია რო და ჩვენი კულტურა და ჩვენი თუნდაც ლიტერატურა აიღეთ, კაცო, აგე რა რუსთაველი რო წერს ვეფხისტყაოსანს, ესე ამბავი სპარსული ქართულად ნათარგმანები ამბობს, ხო? სხვადასხვა მოტივებია ამისი, მაგრამ იმათ კულტურა აქვთ და სხვათა შორის შენარჩუნებული კულტურა აქვთ, ის მოგწონს თუ არ მოგწონს შენი რა. ირანულმა და არაბულმა პოეზიამ მსოფლიო გააჩერა. ისეთი ემოციების და შეგრძნების კულტურა არის ეს. ეს მათია, მათი ინდივიდუალურია ეს. და მსოფლიო კულტურის მემკვიდრეობითი თემა არის რა, როგორ გინდა რომ უარყო იქ ისეთი რაღაცეებია, ვინც ომარ ხაიამი იცის რა არის, ვინც ავიცენა იცის რა არის, ვისაც ჩაუხედია ეს ყველაფერი, ვინც სიღრმისეულად დებს თავს. კი, ბევრი არაბი დღეს ის არაბი და იმის მატარებელი არ არის და არც სპარსი არ არის ბევრი ძველი სპარსი, მაგრამ ეს კულტურა მათში არის. შენ რა შეინახე, შენ რას უპირისპირებ, შენ ასეთი მდგომარეობით, ხო? როგორშიც ხარ, ანალოგიურ პოზიციაში იქნები რუსთანაც, არაბთანაც, ამერიკელთანაც და ევროპელთანაც რა. როდესაც შენ შენ საზოგადოებას არ აშენებ და შენ არ გაგაჩნია ორიენტაცია, არც არაბულ საზოგადოებაში სოციუმის და დამკვიდრების და თვით რეაბილიტაციის, არც სპარსულში, აღმოსავლურში ესე მოვიაზრებ, არც რუსულთან მიმართებაში ამას და დიდი ხანია ჩვენ შევთანხმდით და ვილაპარაკეთ. და ახლა ნუ ევროპაში რაც შეეხება, აგე რა წულუკიანმა და მე ბევრჯერ ვუთხარი ამათ და ამათაც მოუწოდე, რომ აი წულუკიანის გამოსვლა ევროასამბლეაში ეს იყო ერთადერთი ყველაზე სამარცხვინო გამოსვლა, არა მის პირად საქმეში, მე არ მაინტერესებს. თვითონ ძალიან კმაყოფილია ცხოვრების ქმარი იყიდა, მერე ამ ქმარს უშიშროებაში დააწყებია მუშაობა მაღალ თანამდებობაზე, უხდიდა ძალიან სერიოზულ ფულს და იყო კმაყოფილი, შეეძინა შვილი, კი გაკეთდა ერთი ქართული ოჯახი, მაგრამ ერთი ქართული ოჯახი ცოტა საეჭვო საკითხავია. მაგრამ ის ოჯახი რაც შეიქმნა, მაგათი რამდენი ოჯახის ძვალზე შეიქმნა. ასე ვითხოვდი მაგას მე. და თუ დაამტკიცებს თია წულუკიანი მის ქმარს, რომ უშიშროებაში თანამდებობაზე პრემიებს აძლევდა, რის საფუძველზე აძლევდა. მაშინ აი აქედან დავიწყოთ. ხო და ესეთი ძაღლიო ქართველებს აქვთ ნათქვამი, როცა შინ არ ვარგაო და სანადიროდ გარბისო, ის დასაცინი ფაქტორია ჩვენი ხალხური მეტყველების იმაში, რა ქვია, ბუდეში. აი ეგ არის. გამოვიდა და იქ იმგეს გასწავლის აქ იმგეს ევროპელებს რა უნდა იყოს და როგორ უნდა იყოს და რანაირად უნდა იყოს და ასეა. აი მე ამათ ბევრჯერ ვუთხარი რა. ამიტომ მნიშვნელობა იმას კი არა აქვს თუ ვინმე დიქტატორის შვილი აქ ჩამოვა და ისწავლის აქ ამ გარემოში, ეს არ ცვლის ადამიანებს. ისინი უბრალოდ გებულობენ როგორია კარგი, მაგრამ აკეთებენ ყოველთვის როგორ არის ცუდი. კიმ ჩენ ინიც სწავლობდა სხვათა შორის, მე არავინ არ ეგონა, არავის არ ეგონას, რომ ჩრდილო კორეას ვაკნინებ რა აი ქართულ ოცნებასთან მიმართებაში. ჩრდილო კორეას აქვს ძალიან სერიოზული სამრეწველო სისტემა. ვიღაცას, რა თქმა უნდა, როგორ უნდა მოგვეწონოს ჩრდილო კორეის მშიდა პოლიტიკური მმართველობა, მაგრამ ასეა, გადახედეთ რამდენი მილიონია ჩრდილო კორეა და რამდენი ხარ შენ. არა მგონია მე ჩრდილო კორეაში მეორე გვარი იყოს მამედოვი. ხვან ცინსინი შეიძლება იყოს და სი ძინპინი, მაგრამ მამედოვი არ იქნება იქ მეორე გვარი. ესაა რეალობა. რა შეხედეთ იმათ საზოგადოებრივ მდგომარეობას. რაღაცა მისაღებია, რაღაცა არ მისაღებია, რაღაცა შეიძლება სწორია, რაღაცა არასწორია, მაგრამ ძალიან ცუდი შედარება იქნება ნებისმიერ დიქტატორულ ქვეყანას რო შეადარო საქართველო თავისი ეკონომიური პოტენციალით, თუ რა, იდეოლოგიური პოტენციალით კი პრობლემა არ არის. ის სი ძინპინიც სწავლობდა აგერ შვეიცარიაში თურმე. მაგრამ რო წავიდა მერე რა? საზოგადოება შენა ისე თუ რა ქნა? არა, იმან გაიცნო უბრალოდ ეს მმართველობის ფორმები, გაიცნო საზოგადოების დამოკიდებულების ფორმები და მერე დაჯდა იქ და ზის და არი და არი. და აკეთებს იმის საწინააღმდეგოს, რაც ისწავლა, იმიტომ რომ არასოდეს არ შეცვალონ. გამოსავალზე გითხარ, მე გამოსავალზე ჩემო კარგებო, მე გამოსავალზე გელაპარაკებთ თქვენ რა. გამოსავალი არ არის არც ერთ პოლიტიკურ პარტიაში წერტილი. საქართველოში თუ არ მოხდება საზოგადოებრივი ყრილობა, თუ საქართველო არ დაამთავრებს ერთხელ და სამუდამოდ ამ ეგრეთ წოდებულ პოლიტიკურ პარტიებს, არ შექმნის თავი და არ გააკეთებს დეკლარაციას, საზოგადო ყრილობა უნდა ჩატარდეს და ამის მიხედვით, კი არის ჩემ მეგობრებს აქვთ ეხლა მაგ საუბრები ჩემთან, რომ უნდა მოხდეს დარბაზობა რა ქვეყანაში და უნდა დაარიგდეს ცნობის ფურცელი აბსოლუტურად საქართველოს ყველა კუთხეში, რა მდგომარეობაში ჩაიყარა ხალხი და ერი. და უნდა დაიწყოს ერს გაეროს მიხედვით აქვს აჯანყების უფლება. ეს არის ჩვენი ლეგალური უფლება. როგორ შეიძლება ჩვენ პოლიტიკაში გვინდოდეს დავაბრუნოთ სააკაშვილი, გვინდოდეს დავაბრუნოთ ახალაია, გვინდოდეს დავაბრუნოთ მეგის ქარდავა, გვინდოდეს დავაბრუნოთ ანადოლიძე, თინა ხიდაშელი, დავით უსუფაშვილი და ამითი შევცვალოთ ბიძინა ივანიშვილი? ეს არ გამოვა არაფერი, ეს შესაკრებთა გადაადგილებით ჯამი არ გამოიცვლება. ესენი უნდა წავიდნენ ყველა. ყველა ამათი შვილებიანად. ამათი შვილებიან, კიდე ერთხელ ვამბობ რა, პრობლემა არის ის, რომ რაც არის, მაგრამ ამათი შვილები, რომლებიც ემზადებიან ხელისუფლების მისაღებად უახლოეს პერსპექტივაში, აი ეს არ უნდა დაუშვათ კიდე. გამოსავალი არის ეს, რა თქვა ჩემო კარგო ემან, მაგალითად მარკუს ავრელიუსმა არა უკაცრავად მაპატიეთ გამახსენდება მთავარის შემქმნელი ნიკოლო მაკიაველმა კაცო. თუ ერმაო მოიპოვაო დამოუკიდებლობაო, თუ ერმა მოიპოვა დამოუკიდებლობა, ამ მიზნისათვის ბრძოლაშიო. არ მოსპო თავისი მტრის შვილის, შვილის, შვილთა შვილებიო, ისერი აუცილებლად დაკარგავს იმ მომავალს, რომელიც მოიპოვა. მე არავის მოსპობასკენ არავის არ მოუწოდებ, მაგრამ თუ არ დამთავრდება ქვეყანაში ირაკლი სესიაშვილის დუჩუნასნაირი შვილების იდეალური ტორფული გარემო, თუ ამ ტორფულ გარემოში ივანიშვილის შვილები, იქ გომელაურის შვილები, იქ სააკაშვილის შვილები, იქ აი ამათი ნაღები ბომონდის ლაწირაკები რა. თუთაშხიაში რო არის რა თქვა, თუ დაცალდაო ჯონჯოლიასო თავისი ხუთი შვილის გაზრდაო, რით იქნებაო შვილი მამაზე უკეთესიო, ესენი დეკლარაციით უნდა აიკრძალოს პირდაპირ. ამათი საქართველოს ბედის განსაზღვრაში მონაწილეობა. მე ამიტომ უთმობ ამათ დიდ დროს. თორე იმიტომ კი არა რომ ამათი შვილების ლანძღვა მახასიათებს. შეიძლება საერთოდ ისეთი ადამიანები იყვნენ, რომ ნეიტრალური იყვნენ, მაგრამ არა, სისხლიდან გამოზრდილი ნაბიჭურები არიან. აი როგორც თიაცო ლუკიანია მაგალითად. როგორც კობახიძე, ვინა ეროვნული ხელისუფლების ტყვიის მსროლელი იყო მამამისი. კიტოვანის და ემის გვერდზე იდგა ჯაბა იოსელიანის. როგორ შეიძლება ის ნორმალური ადამიანი იყოს? უნდა შეიცვალოს, ჩემო კარგო. მიწერენ კომენტარებს. უნდა საზოგადოება უნდა წამოდგეს ფეხზე. სრული მასშტაბით. თადაბარი ერთად უნდა დაიზრას. უნდა დაამთავროს ყველაფერი. არ არის საჭირო მანდა აი თბილისში გამოსვლა. საკუთარ რეგიონებში უნდა გამოვიდნენ, საკუთარი სახლიდან ნაბიჯი უნდა გადადგან და იმ მმართველ ორგანოს წინ უნდა დაატრიალონ ერთი ამბავი. სადაც შეუძლიათ მისვლა. აი ამ შემთხვევაში უკვე მოხდება ის, რაც მოხდება. და მოხდება აუცილებლად დარწმუნებული ვარ. არა, მე ბევრი მეუბნება იმას, რომ აი რა მოგვიტანა რევოლუციამ, თქვენ გინდათ რევოლუცია დაარქვით ამას. გინდათ სახალხო პროტესტი, რაც გინდათ ის დაარქვით რა. გულახდილად გეუბნებით ეს გასაკეთებელი. 21 რევოლუცია მოხდა საფრანგეთში. 21-მა რევოლუციამ კი, მე იყო აქ ისეთი შემთხვევები ხდებოდა რევოლუცია, არ მოწონდათ მერე ის რევოლუციონერი და აჭრიდნენ თავს, აი დრო და ეპოქა იყო ესეთი, გამოწვევა იყო ესეთი. ამ დროს ჩვენ ეს რო აქ ხდებოდა, ჩვენ რომელიღაცა იმპერიის უკანალში ვიყავით და რომელიღაცა იმპერატორს ვიფიცებდით ქართველები. აი ეს იყო რეალობა რა. ხო და რაღაცა დონეზე რა არის, იცით, აი კიდე ერთხელ ვიტყვი რა, კიდე ერთხელ არგუმენტირებას გავუკეთებ ბიჭო. ღვინოს რო დააყენებენ ერთი ჭურჭლიდან მეორეში რატო გადააქვთ, იცით? ის იწმინდება. იწმინდება იმას თუ რამე აქვს ცუდი, თუ რამე აქვს ისეთი მიუმდგარი, ის გადადის და უკვე რამოდენიმე ჭურჭელში რაც მეც გადაიღებ, მით უფრო კარგია. გადაღების დროს სხვათა შორის აკლდება, მაგრამ რაც რჩება, იქ რჩება ხარისხი. ამიტომ რაფინირება პროცესების არის საჭირო. არაფერი უარესი არ იქნება თუ საქართველოში ხალხი მოახდენს ერთ რევოლუციას. არ მოეწონებათ მოახდინონ მეორე, მესამე, მეოთხე. საბოლოო ჯამში ხალხი შედგება რაღაცას, ჩამოყალიბდება. აბა როგორ შეიძლება ამის დედა შევეცი მე საქართველოდან გადიოდეს ოქრო გადიოდეს ქვეყნიდან და ამდენი ბავშვი მშიერი იყოს. არა, ჩემი ნება რო იყოს მაგალითად კაზრეთის ოქროს გატანა საერთოდ შევწყვეტდი და გავუშვებდი ბავშვების დაფინანსებაში. სულ, აი ყველას ამას, სერიოზული ექსპორტიორი ქვეყანა ვართ, კაცო. მილიარდების ოქრო გადის ქვეყნიდან. 6 ტონა ოქრო გაიდინება, 6 ტონა. თქვენ მეხუმრებით მე 6 ტონა ბაჯაღლო ოქროს ამ პატარა ქვეყნიდან? და თქვენ გგონიათ ახლა ეს ამ ოქროს შემოსავალი ამ პენსიონერთან მიდის, ან იმის არავისთან ეს არ მიდის. ეგ არის. უნდა შეიცვალოს ეკონომიკა ეროვნული ინტერესების მიხედვით. ძალიან ბევრი რამე არის შესაძლებელი, მაგრამ ეს რო ცვლილებები დაიწყოს, იმისთვის საჭიროა ცენტრალური პოლიტიკური მმართველობა დასრულდეს ქვეყანაში და ეს უნდა გააკეთოს ჩვეულებრივმა ადამიანებმა. გენაცვალეთ, საინტერესო იყო თქვენთან ამ თემაზე საუბარი, მე მოგაწოდეთ ინფორმაცია. ინფორმაცია ეხება იმას, რომ ამაზე კიდე ჩემ მეგობართანაც ვილაპარაკებ გაშლილი, მაგრამ ეს კორუფციული ნაგავი ქვეყანაში შემოდის ქართველი ერის ტყვეობისთვის და დიდი ატკატისთვის. ამ 6 მილიარდი დოლარის 20% არც კი შემოვა საქართველოდან, ისე მოიჭრება ოფშორებში. ასე რომ ჩემო კარგებო, ვინც მიყურებს ეხლა, მინდა ვთხოვო, რომ გამოიწეროს ჩემი არხი და შემომიერთდეს, რომ ერთად შევძლოთ ინფორმაციის დამუშავება და გადაცემა სრულიად საზოგადოებაზე. გმადლობთ ყურადღებისთვის.